Садово канонис проектеби да განვითარებული ქვეყანაში განვითარებული პროცესები მოამბის სტუმრებთან საუბრის მთავარი თემები იქნება ჩვენ გვინდოდა გადაცემაში მონაწილეობა მიიღო საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელს თუმცა არგუმენტით რომ პარტია ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში პარტიის ლიდერებმა დღეს რამდენიმე ბრიფინგი გამართეს დღეს მოამბის 18 საათიან გამოშვებაში საპარლამენტო უმრავლესობის წევრები მონაწილეობას არ იღებენ ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩვენს კითხვებს რამდენიმე წუთში სტრატეგია აღმაშენებლის წარმომადგენელი უპასუხებს მანამდე კი პირდაპირ ეთერში გვერდება რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე დეპუტატი ხათუნა სამნიძე მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა მინდა მოგესალმებით დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის მინდა დავიწყო ჩვენი ინტერვიუ თქვენი დღეს დილ გაკეთებული განცხადებით თქვენ დააფიქსირეთ მოსაზრება პოზიცია ესეთი რომ მიიჩნევდით რომ საპროტესტო აქციები აღარ უნდა გაგრძელებულიყო და ოპოზიციამ პარლამენტში უნდა გააგრძელოს საქმიანობა 12 პუნქტის შესრულებასთან დაკავშირებით თქვენს ამ განცხადებას მოყვა შეფასებები და ინტერპრეტაციები მათ შორის საზოგადოებრივი მაუწყებელიც დაადანაშაულეს არასწორი ინფორმაციის გავრცელება რას გულისხმობდით ამ განცხადების გაკეთების დროს და იყო თუ არა საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ ეს განცხადება ერთ-ერთში გავრცელებული ისე როგორც თქვენ გააკეთეთ? არა. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. მე მინდა დავაზუსტო ის არასწორეთ უზუსტო ინტერპრეტაცია, რაც მოყვა ჩემს განცხადებას და ამაში არანაირი ბრალეულობა საზოგადოებრივი მაუწყებლის არ არის. ალბათ უფრო მკაფიო უნდა ვიყოდო. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მე ვცვლი, რომ კი 12 პუნქტი არის პრიორიტეტი და მნიშვნელოვანი ამ ქვეყნისთვის, მაგრამ რასაც ჩვენ თვალს ვადევნებდით რამდენიმე დღის მანძილზე, იყო ძალიან სერიოზული პროტესტი ჩვენი ქალაქების მხრიდან ქართული ოცნების მიმართ, რომ შეეჩერებინა ქართულ ოცნებას, გაეჩერებინა რუსული კანონპროექტების განხილვა და მიღება პარლამენტში. ჩემთვის არ იყო მოულოდნელი ეს პროტესტი. მე ვიცოდი და არაერთხელ გავაფრთხილე ქართული ოცნება საჯარო განცხადებებით და არამხოლოდ რომ ეს პროტესტი გაფართოვდებოდა, რადგან ეს პროტესტი არ იყო და არ არის რომელიმე პოლიტიკური პარტიისგან მართული ორგანიზებული და არის სრულიად ბუნებრივი აღშფოთება საქართველოს მოქალაქების, რომლებიც თვით ორგანიზებით ძალიან სწრაფად ყისიერად რეაგირებენ, როდესაც ხედავენ რომ საქმე ეხება მათ თავისუფლებას, ქვეყნის დამოუკიდებლობას და ქვეყნის კურს. კი მესმის რომ ძალიან ცდილობს ახლა ქართული ოცნება საკუთარი პროპაგანდით ისაუბროს იმაზე რომ თურმე ვიღაც შეცდომაში შეიყვანეს, მე ვფიქრობ რომ დაფიქრდნენ უნდა რომ არ მიაყენონ შეურაცხყოფა ამ ახალგაზრდებს, შეუძლებელი ამ ახალგაზრდების შეცდომაში შეყვანა, იმიტომ რომ ყველაფერი ნათელი და გასაგები იყო მთელი ახლის მანძილზე რომ ქართული ოცნება ცდილობდა ამ ქვეყანაში დაეკანონებინა რუსული მეთოდებით ის რომ არ ყოფილიყო ქვეყანაში თავისუფალი სიტყვა. კარგია რომ ქართულმა ოცნება ადეკვატურად შეაფასა, დაგვიანებით, მაგრამ უკვე შეაფასა, ადეკვატურად ვითარება და უარი თქვა და უკან გაიწვია ეს კანონპროექტი. ანუ ეს მიზანი მიღწეულია და სწორედ ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ ვთქვა აქციების გაგრძელება უნდა მოხდეს იგივე მოწოდებით. ანუ ეხლა სამართლებრივი საკითხებია ბოლომდე მისაყვანი. პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებულია, პოლიტიკური მოთხოვნა შესრულებულია, მისაღწევია რომ პროცედურულად ეს საქმე ბოლომდე მივიდეს. და იმიტომ აუცილებლად კითხავთ ქალბატონო ხათუნა, ამის მიმართ რომ ჩვენ არ აინტერესებს ქართული ოცნების არგუმენტი, რომელიც დღეს გასაჯარო, კი დავასრულებ თუ შეიძლება, არაერთი დაპირება გვინახავს, რომელიც უკან წაუღია. კი, ქართული ოცნების მიმართ ესეთი უნდობლობა და ნულოვანი ნდობა არის რეალობა და ეს უნდა მიიღოს ქართულმა ოცნებმა, რადგან ჩვენ ვნახეთ არა ერთხელ დაპირება სიტყვა როგორ წაიღო უკან ქართულმა ოცნებმა და პრაქტიკულად გადააგდო ამ სიტყვასაც გამოვიყენებ არა ერთხელ როგორც საქართველოს საზოგადოება ასევე საერთაშორისო საზოგადოება. ამიტომ მათი პოლიტიკური გადაწყვეტილება რომ უკან წაიღებენ კანონს სანამ ბოლომდე არ მივა აქციები გაგრძელდება როგორც ესმე მოვისმინე. ამას იმიტომ ვამბობ რომ ამ ორგანიზების ამ აქციების ორგანიზებაში მე არ ყოფილვარ ჩართული, არც თანაორგანიზატორი ყოფილვარ, მე ვიდექი ამ ადამიანებთან ერთად და მადლობა მათ რომ ამ პროტესტის საშუალება მეც მომეცა და გარდა ამისა როცა პარლამენტში ვიყავი ბრძოლაში ამ კანონის მიღების წინააღმდეგ, ჩემთვის იყო ზურგი და ძალა როცა ვიცოდი რომ მე მარტო არ ვიყავი და არც ჩემი პარტია და არც ჩემი კოლეგები პარლამენტში, არამედ ამის მომხრე და მომთხოვნი იყო საქართველოს საზოგადოება და ამას გამოხატავდა კონკრეტული პროტესტით. ამიტომ
ძალიან დიდი მადლობა თითოეულ ადამიანს, ვინც ქუჩაში იდგა, ვინც გვამხნევებდა ჩვენ დეპუტატებს შიგნით ამ ძიმე ბრძოლაში, იმიტომ ძალიან კარგად გახსოვთ, რომ ქართული ცნობა იყო სერიოზულად აგრესიული ამ პროცესში. არამხოლოდ თვითონ იყო ამ ბრძოლაში ჩართული ჩვენს წინააღმდეგ, მთელი სახელმწიფო მანქანა უკანონოდ ყავდა ჩართული, მათ შორის სახელმწიფო დაცვის სამსახური, რომელიც ფიზიკურადაც ძალადობდა დეპუტატებს, არ დაგვავიწყდეს ეს. Да, ეს რომ მივიდა იქამდე, რომ ქართული ცნობა მიხვდა, რომ უნდა შეჩერებული იყო, ეს არის თითოეული მოქალაქის დამსახურება, ვინც იდგა ქუჩაში. თუ ისინი საკუთარ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ქართულმა უცნებამ გამოიყენა არგუმენტი, რომ მათ მიიღეს გადაწყვეტილება გამომდინარე იქიდან, რომ არ უნდოდათ რისკის ქვეშ დაეყენებინათ თუნდაც ერთი ახალგაზრდის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. მათ არ უთქვამთ არაფერი კანონის პროექტებზე. ეს იყო მთავარი არგუმენტი. როგორ აფასებთ ამ რიტორიკას, რომელიც საკუთარი გადაწყვეტილების ასახსნელად გამოიყენა ქართულმა უცნებამ? ძალიან სამწუხაროა, რომ ქართულ ოსმობას რამდენიმე დღე დაჭირდა იმის დასანახად, რომ ამ რთულ ღრმა და ფართო პროტესტში, რომელიც ღრმავდებოდა და ფართოვდებოდა, ის ხედავდა მას ყოველდღიურად. ძალიან ცუდია, რომ რამდენიმე დღე დასჭირდა მას, რომ ეს დაენახა და მიიღო ადეკვატური გადაწყვეტილება და უკან გაეწვია პროექტი. ჩვენ მას ვაფრთხილებდით, ვთხოვდით, ვუხსნიდით, ვუხწერდით ვითარებას და ქართულმა ოსმობამ არ დაუჯერა ოპოზიციას, გასაგები არც არასდროს არ გვისმენს, მაგრამ დაინახეს საკუთარი თვალით, რომ არა ეს იყო თითეული ამ ადამიანის ბრძოლა, არა რომელიმე პარტიის, არა რომელიმე ჯგუფის, ადამიანების საკუთარი ინიციატივით. ისევ გავიმეორებ, თვით ორგანიზებული მოდიან ამ აქციაზე და აჩვენებენ ქართულ ოცნებას, რომ არ დაიხევენ უკან და ეს ბრძოლა არის უკომპრომისო. როცა ეხება საქმე ადამიანის თავისუფლებას და ჩვენი ქვეყნის მომავალს, ეს არის საკითხი, რაზეც ყისიერად რეაგირებს ჩვენი საზოგადოება. დააკვირდით ბოლო წლების პროტესტებს, საპროტესტო აქციებს. ძირითადად, როდესაც სწრაფად და ძალიან მკაცრად რეაგირებს ჩვენი საზოგადოება და ჩვენი მოქალაქეები და განსაკუთრებით ახალგაზრდები, ეს როცა იცვლება ქვეყნის კურსი და როცა ხედავენ, რომ ჩვენს ევროპულ მომავალს შეიძლება შეექმნას საფრთხე. გადახედონ ასევე გამოკითხვებს. არ იცვლება და კიცია არჩევანი ჩვენი საზოგადოების, რომ ჩვენ წავიდეთ ევროპისკენ. როგორც კი ქართული ოცნება ექნება მცდელობა, რომ ქვეყანა შეატრიალოს რუსეთისკენ, ამაზე აუცილებლად ძალიან მწვავედ ირეაგირებს საზოგადოება და ეს დაინახა ქართულმა ოცნებამ და ცოტათი მეტი დრო დაჭირდა, ვიდრე წესით უნდა სჭირდებოდეს ხელისუფლებაში და უმრავლესობაში ყოფ ძალას, რომელიც უკვე ამდენი წელია ხედავს, რომ ეს არჩევანი საქართველოს მოქალაქეებს არ იცვლება. დღეს ეს არის სწორი გადაწყვეტილება, მე ვფიქრობ, არის ამ ადამიანების გამარჯვება და ამ პროცესში მე მგონი უნდა დავამშვიდეთ ყველა და ვიყოთ ფრთხილად ეხლა ყველა გზავნილში. სწორედ ამიტომ კიდევ ერთხელ გავემეორებ, აქციები უნდა გაგრძელდეს ისევ ამ საკითხის ირგვლივ, ახლა უკვე მოთხოვნით, რომ გათავისუფლდნენ დაკავებული ახალგაზრდები ამ პროტესტის მანძილზე და ბოლომდე მივიყვანოთ უკვე სამართლებრივად ამ კანონის უკან გაწვევა, იმიტომ რომ ეს პროცედურები ახლავს და ამ პროცედურებში ჩვენ დეპუტატები უნდა ვიყოთ მაქსიმალურად ყურადღებით. პროცედურების პარალელურად გავრცელებულ განცხადებაში არის საუბარი იმის შესახებ, რომ ხალხის ძალის წარმომადგენლები გეგმავენ საზოგადოებასთან შეხვედრების გაგრძელებას იმისთვის, რომ აუხსნან მოქალაქეებს, რატომ იყო აუცილებელი ეს ინიციატივები. პროცედურები რომც დასრულდეს, იგივე მეორე მოსმენაზე რომ ჩავარდეს კანონის პროექტი, არსებობს თუ არა გარანტია, რომ საპარლამენტო უმრავლესობა აღარ დაუბრუნდება ამ საკითხს? იცით რა, თუ ხალხის ძალა, ეგრეთ წოდებული, ანუ ქართული ოცნება ამ პროტესტების შემდეგ კიდევ ჩათვლის საჭიროთ, რომ კიდევ რისკზე უნდა წავიდეს და დაუპირისპირდეს საზოგადოება, იგივე პასუხს მიიღებს. გადახედონ ამ ბოლო დღეებს და ასევე ბოლო პერიოდის ყველა გამოკითხვას. არჩევანი, რომ ჩვენ მივდივართ ევროპისკენ, არის ყველაზე მტკიცე ამ ქვეყანაში. ისევ მიიღებენ უმკაცრეს პასუხს, ამაში ვარ დარწმუნებული. მე დარწმუნებული ვარ, თავადაც ეს კარგად იციან. უბრალოდ ახლა, როდესაც ასეთი შეცდომის შემდეგ უკან იხევენ და ამბობენ, რომ რისკზე არ მივდივართ და გაგვაქვს კანონ პროექტი უკან, ნუ დაამატეს ახლა, რომ გავაგრძელებთ მუშაობასო, გასაგებია. მაგრამ კიდევ ერთხელ შევახსენებ, ქალბატონ სეფაშვილს, რომელსაც ახლა მოვუსმინე, რომ შეცდომაში შეიყვანესო, ნუ აყენებს შეურაცხყოფას ამ ქვეყნის მოქალაქეებს. არავინ შეცდომაში არ შედის. ყველა ხედავს, როდესაც ადამიანი დგას და რუსული და კრემლისტური ნარატივით ადამიანებს ატყუებს და ეუბნება, რომ თუ რა უნდა მიიღოს კანონი, რომელიც 2012 წელს პუტინმა მიიღო და მერე რეპრესიები დაიწყო. ამიტომ 100ჯერ დაფიქრდეს ქალბატონი სეფაშვილი, რომელიც ახლა ლაპარაკობს თურმე, რომ ივლის და რეგიონებში და ადამიანებს აუხსნის.
Аухснан, ахснелия укуе ара эрт гзис, 30 цэлия. Ам адамиенэвс гакетэбули ак тарчевани. Ар габедос аравин да ар шиатролос русетискен эс куэкана. Ме амас имитон вамбоб асе, ром хедав рогория халхис реакция. Гагрзелдеба протести рогорц мовисмиле, исе гавэмёрэб ме арвар организатори да арцтана организатори, ме видгеби ик, садац гагрзелдеба имис мотховна, ром ам канонтан дакавшевит мигэбули картули осэмис гадацкотлеба, ми видес боломде. Укуэ самартлебливат. Гаицуйон канонпроекти исе, ром миси ганхилва агар мохтэс парламентчи, да киде вертхэл гавэмёрэб, ганхилва мац кида азияна, бэври рам укуэ ам куэканаши. Да имедимакс амас картули осэмба ацнобиэрэбс. Да каргия Рома Миро, адекватори гадацкотилеба да гаицуя канонпроекти. Эс ром каргия, гавимеореб берджер ту эс рамес ушвелис картул оцнебас да шемдекшиц, роца даинахавен ро адамиянеби арен цинаагамдеги, ар миигебен асет гадацкотилебас, ромелис гамоицуос асет мдзиме протест мат цинаагамдег. Ганхилвамас ки даазиана залиан бевли рам ам куэканаши ацхадеебт ткуэн. Чуэн ам процессис ганмалубаши внахет саэрташевисо партнеорэбис умцуавеси шефасебаби. Шефашешпотеба гамортхуа шефасебулма штатებმა, ევროკავშირმა, გაერომ, ამ პროცესმა რამდენად დააზიანა სახელმწიფო, იმან ამ პროცესმა დააზიანა სახელმწიფო თუ დააზიანა პარტია ქართული ოცნება და ამ ზიანის გამოსწორება სახელმწიფოს მიმართულებით რამ თუ არსებობს ესეთი ზიანი რამდენად არის ახლა შესაძლებელი. Мы вилапаракебс картвелос интересебис да имиджис дазианебазе ам тел ам процессис манзилзе. Ра моуида картвелосэмбас эс тават картвелосэмбис лидереби гаэркуэвиан, дарцмунэбули вар гамук итхвасат чаатарэбен да нахавен, ром ан залиан дзиме да арастори процессит чеми азрит момхрэбсас дакаргавден. Тумца ра мохвеба мац цор гадацкотилебас ро укан цаигэс канон проекти, амасац тават шеяпасэбен. Ра чехэба куэкнис имиджс. Чуэн ам хнис манзилзе араэрти шехведра конда да араэрти саджаро ганцхадеба мовисмен. Арарсебобс, чуэни мегобари куэкнебидан, Америкидан да Европидан, арцерти организациян, арцерти куэкана, ромылсац аретквас, ром эс процесси, айс Челобацки, да митумете сам русули канонис мигеба, да азианебда куэкнис Европул гзас. Картули оцнеба иго ам процесси марто. Арам холод саэрташорисо донезе куэканашиц, ар иго арцерти организация, Нахот хора, рогори адамиянеби учерден, ама эгрец одебул цхриян спарс, на кабадзе, да асэшемде, гият прорусули джгупеби. Адамиянеби, ромлебис армалавен, сакутар шехедулебес, ромбер хедавен, ам куэклис момовалс Европаши. Сам цухарот, асэ март одаитова, тави, картул молцмава ам процесси, да имазец ки цави даром, да оперис пирда ахалгазебс. Хомаравис гуавиц худеба, ром ам хнис манзилзе, ам дребис манзилзе, гази, зиме газит, ам газис, хлапва мауцует ахалгазебс, да зианебеби якут, инер Улес физикури дазиане бебе мигрес. Арда гуавит ва сезори сами цален мдзиме дре. Ам протестис дреебш, хо? Эс хо ара рейси серо гадаиара убралот да гамовитнен да ситхуэбет куэс митингзе. Дзиме иго дарбебис кадреби цалиян да дзиме иго амазе твалкорис девнеба да им адамиенебис дзиме винц икуи гавит. Да винц сац мохуда ам газис сунткуис висац моуцея газис сунткуа. Амитом эс мтлиани процесси кадреби дарча, ганцхадабеби дарча. Цали ам колапрама дазиана цалиян сакартвелос имиджи, киде вертхел Чуэна картулма оцнебам, ром ис мзадари, ай асети русули, субтару, русуб кремлиши мигебули гадацкотилебебис, магуари гадацкотилебе мигос ам куэканаши. Игиве гзавнилебит исаобробс, хомс гуахсос эрти-эрчи ситхуэби да цинададебеби, ромелебис Путинис цинададебебис эрти-эрчи гамеореба иго картули оцнебис лидеребискан. Эс холапери арда каргула. Ам холапери киев эртхел гамочта уин арис хелисуплебаши да разе шейлеба цавидес эс хелисуплеба. Амитом арис, ром дгэс Хоела и садамене, ми чувствуваме дека камарџуеба, дие хамкана не сукан цахеба. Майнц апиребен, да амбомеро майнц уикнебит. Кучаше майнц мовит ход, сана болом де армива. Сакме арда вишлеби дарцавалт. Киде го екнеба протестим, тром арс джерат, ром картули оснебис. Политикури ганс хаде, политикури гадац хотеле. Баре реалоба. Да шерба хвал аргада епикрос картул мотсема. Асет заластангуак сакме. Исет организацијастан, да исет лидерептан. Политикури организацијас, ромелос се зарендоба, сазогадоба. Роца исини ацхадебен конкретул гадац хотелебас. Талиан мдзимея, роца асети витареба, куэканаши. Амитом, киде ертхел гамомиороб, дия хам канон проектис ганхилван парламентчи зияни моутана ам куэканас. Дгеебис манзилзе гуэсмода залиан мдзиме критикули ганцхадабеби чуэни мегобребискан. Маграм дгес гадацхда, гадацхуита картул оцнебам, канони цаигос укан, да ахла рат шеицлеба страпат, эс унда гапормдес самартлебриват, да дайхурос эс тема. Мадлоба калбатоно хатуна, мадлоба гадацемаши, монацелеобистуис.
მოამბის შეკითხვას რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე დეპუტატი ხათუნა სამნიძე პასუხობდა.